ძნელად სამუშაოა ძალიან. ა, რუსიკო. ქალბატონო რუსიკო. ხო თქვენი სახელი რუსიკა ხოა? მომხედეთ თუ შეიძლება. გაგნებავთ. კამერებს ნუ მემალებით. უკაცრავად გაწით რა ეს კამერა უკაცრავად რა გაიწიეთ რა იქეთ უზმა. ქალბატონო ანა, ძნელად სამუშაოა. ეხლა წავიდეთ მესამესთან, ძალიან უჩინოდ მიპასუხეს ამ ორმა. ქალბატონო ბელა, თქვენ მაინც ლმობიერი ბრძანდებოდეთ ჩემთან. გასხრუნე რა ჩინი. ეს პროსტა მე YouTube-ზე უნდა დავდო და მერე ნახეთ თქვენ. ჰე რუსიკო. YouTube-ი. YouTube-ზე. YouTube-ზე რა. YouTube-ზე. რა თქვი YouTube-ზე? YouTube-ზე და ჩემი რუსკა გატეხავ აი რუსკა ესე. ხელფასი რამდენი გაქვთ ქალბატონო რუსიკო? ქალბატონო რუსუდან. ხელფასი რამდენი გაქვთ ხელფასი? აი მე მაქვს. ხელფასი რამდენი გაქვთ ქალბატონო რუსიკო? აი მე მე რამდენიც ექნება ეხლა მე რამდენი უნდა მქონდეს შილო. მე მექნება შილო. დიდი დიდი არაფერი აი ნახეთ როგორ გეთანჯები სახში თოში მაშვილი. ზოლშვილიოდან, ე? ნახეთ როგორ მე ქმარი ლოჩია ლოჩი. ქალბატონო ბელა, ალბათ თქვენ ისა მოკიდების ოსტატი ხართ. ლოჩია ჩემი ქმარი. გადი ახლა გეყოფ. არა, უნდა გადაგიღოთ. ანა, ვის უნდა ვანახო? უნდა ნახო, ანახო. ნანა, რაღაც უცნაურ ხმას გამოჩი. აი, ღორებით გვახმარებიან. აი ანა მე არ გამაყოლოდა. კონფლიქტის გარეშე? არ კონფლიქტის გარეშე არ თავდება რა ფალს არ ვარ. ფალს არ ვარ. აი მე თუ მოვედით ხელისუფლებაში. აი ესე ნახეთ რა ტრაქტორები შემოვიყვანეთ. უყურეთ რა ტრაქტორები. გუგა არ რა ტრაქტორი შემოვიყვანეთ. მე თუ მოვედით ხელისუფლებაში, აი ესე გაქნილდა ყველაფერს. გაგიქნილდა პიკ პიკ და.